ნაცართ არა? ატესტაცია რო ჩაატარებ. შენთან მიმართებაში შენ არ გაქვს ეს საქმე. შენთან მიმართებაში შენ არ გაქვს ეს საქმე. ახლა ამ ადამიანებსაც აყრი ნაცარს ვარ. არავის არ ვაყრი ნაცარს, ნინო. ნინო, არავის. მე არ ვაძლევ ჩემ გაჩერდი რომ ყველგან ასე არა, მე არ ვაჩერებ, მე არ ვაჩერებ. რომ მე ვთხოვ, მე ვთხოვ, ქალბატონო, არის მე ვთხოვ. ადამიანს ნერვები მაქვს დაწყვეტილი. ვის არ აქვს ჩვენივრად მიცხადი. ვის არ აქვს ნერვები დაწყვეტილი? ვის არ აქვს ნერვები დაწყვეტილი? ვის? რა იყო? ვის არ არაფერი, არაფერი. შენ მე ჩემთან მიმართებაში არ გაგექ საქმე. ჩემთან მიმართებაში რას აყრი ახლა თვალს? არაფერი, არაფერი, პირიქით, მე მინდა ვთხოვო ქალბატონ ნინო. ნინოს კი არა და ბოდიში ლალის. შენ საჯარო მე ვარ, მე ვიყავი მებრძოლი და ვარ მებრძოლი ქართული ოცნების წარმომადგენელი. ქართული ოცნების წარმომადგენელი. ნინო, ქართული ოცნების წარმომადგენელი ვორთ მადლობ. არა საჯარო მოხალისე. მაგ ისე გავიშინებ რომ მე ყოველთვის ვიღებ ხმა, სადაც საჭიროა. რატო არ ამოიყვანე? ჩამოიყვანეს ხმა. შენ რა იცი რა მოვიგე მე არ ამოგიღია. ნაციონალი ლუკა არ არის. ნაციონალი ლუკა არ არის და არ იყო. ნაციონალი ლუკა ნინო, არ იყო. და ის შენ შენ არ უყურა, მედიოდა ჯოხი ეკავა და თემბო ფიფიას ვაგდებო იმიდანო ოთახიდანო. რატომ? რატომ და 5 დღე არის და გალეშილი მთვრალი მხვდებაო და მატყუებს ყოველდღე. აი ასეთი ხალხი ზის იქ დღეს. დათო ბელქანი აქ მიყვანებული, თემბო და ყველა. თემბო შუმილიო მაღურჯან ჯერ არ ვიცი თემბო. აი მერე დაულოქეს იქიდან, ალბათ იმიტომ აქვს ყორით რომ წაიყვანეს, გალეშილ მთვრალს ხვდება ყოველდღე ხალხი. ბატონი ლაშა ეს არ უნდა მობრძანებული თქვენს ითქვა, ქალბატონ ინესად დამემოწმება. გალეშილი მთვრალები არიან. სირცხვილია, აი რაიონში განუკითხაობა როა. ადამიან, ესე იგი წალენჯიხაში არ იციან ქართული ოცნება როა გამარჯვებული, ბატონი ბიძინა ივანიშვილი როა პრემიერ-მინისტრი. ისევ გონიათ რომ მიშა სააკაშვილია და აი იმიტომ რომ ადგილობრივი ხელისუფლება ისე იქცევა, ქალბატონო ლაშა. ხელისუფლება არ მუშაობს, არ დადის ხალხში, ზიან პრადოებში. მე სიმინტიას ქარდავას მოძებნეთ ყველგან რამდენი ხანი ვებრძოლი, ჩამოდით პრადოებიდან. ასეთი პატარა რაიონია, რაში ჭირდება რაიონს ორი პრადო? 140,000 ლარი დაუჯდა ორი პრადო რაიონს. მიდი ან და რო ეუბნები შენ არ ვიცი ბელქანია თუ გოლორდავა, ეგერ მოქცაო ბიძინამო, ვაუჩერი და მერე ვაგეხმაროო. ეს არის ბიძინას ღალატი. ჩვენ იმიტომ კი არ ვიბრძვით და არ გვიბრძოლია რომ თანამდებობები მოვიპოვოთ. აი ასე რომ გაგრძელდება ეს ამ რაიონში, ისევ ნაციონალები მოგინდებენ, ისევ ნაციონალები მოგინდებენ და ჩვენ აი ციხეში ჩაგსვამენ, აი ამათი ცუდი მუშაობით, აი ისე მუშაობენ ესენი. ავიდე გულორდავას უთხარი, დაიმახსოვრე მე, გუშინ ვნახე პირველად. დაიმახსოვრე მეთქი დღევანდელი დღე. რაც მოგივართ, უკვე იძირება მეთქი თქვენი გემი, აი თქვენ ასე რო იქცევით. ახალგაზრდა პიროვნება რო ხარ, ადამიანს უნდა ქონდეს შენი მე, შენი დამოუკიდებელი აზროვნება. შემოაგზავნეს ეს პიროვნება სპეციალურად. ხო. რომ გაეკეთებინათ ნაციონალების საქმე, არა ჩვენი ოცნების. აირჩიეს მოტყუებულმა ხალხმა მისცა დათოს ხმა და აირჩიეს საკრებულოს თავმჯდომარედ. დათო ხმა ვინისა კაცო? საკრებულოს წევრებო. წერები. ამის მერე რას აკეთებს დათო? აკეთებს კვლავ ოცნების გასაკეთებელს, ნაციონალების. ტრაღა ბახობს ვიღაც ვიღაცეებთან, რომ მაგას იქ ვიღაცა ყავს ზემოთ და მაგას 14-მდე ხელს არავის ვერავინ ვერ აკლებს. ამ პიროვნებას 14 წლამდე. 14 წლამდე. მოვუსმინე კაცო, მოვუსმინე. ისეთ. ხო. ეს ნუ გასაგებია ვისი მოყვანილია, ვიცით ყველა. ვისი მოყვანილი? საგანელიძის მოყვანილი. კარგი. ხო, ეხლა ქალბატონი დავიწყე. ესე იგი ბედნიერ მაგათ თვალში არის მაპატიებს და მოусმინოთ ერთი პატარა ბავშვს რო აჩერებენ, თუნდაც აი შენ გაჩერდი ახლა დროებით, სათამაშოს მოგწევთ. და მერე, როდესაც კვლავ აჭყიდები, რაღაცას გადაგიდგებთ. აი ამ დონემდე ყავდათ მაგათი. აი ასე ეგონათ. მაგრამ ასე ბერდია რო გაჩერდეს, არა? აი ეს ქალები არ გაჩერდებიან. გეთანხმები. არც ერთი ქალი არ გაჩერდება. ძალიან ცუდი მდგომარეობაა წალენჯიხაში. ძალიან უბრალოდ არ გააჩნიათ იმის კულტურა თუ როგორ უნდა მიიღონ მოქალაქე. როგორ უნდა მიიღონ მოქალაქე. მე 42 წელი ვიმუშავე ერთის და იმავე საწარმოში, სადაც ერთხელაც გაფრთხილება არ მიმიღია. ქალი შევედი მელქანია, ჯერ ერთი დღე მივედი, არ მიმიღო, მეორეჯერ მივედი, არ მიმიღო, მესამეჯერ მეუბნება იქ ზის ქალბატონი და შედიო და უგუცვარი შევდივარ იმ დროს, რომ თვითონ მოპირდაპირედ მოდი ჩემსკენ. გამარჯობათ მეუბნები, ვის შემოგიშვა აქო მეუბნება მეგრულად. მე ვუთხარ რას აბრძანებ, ვინ რას ვიტყვი, ვინ შემომიშვა მეთქვი, მე ვუთხარ, საიდან მოიტანე ეს აშუ? მე ვუთხარ ქალბატონის ის ქვევით, ხო და იქიდან ავიღე ეს აშუ. რას ვინ გეუბნება? მელქანია. ხო და მაპატიე და ასე მეუბნება, რომ მურექი ხეს გიკინებუთინასკან და ვარჩოდ მა. მე ვუთხარი რა სიტყვაა ეს მეთქვი, მე ვუთხარი მე შენ რომ მეუბნები. მე შრომის ვეტერანი ქალი ვარ. დათო ბელქანია ჩემს თვალს წინ გაიზარდა. მე რუსთაველის ქუჩაზე ვცხოვრობდი. ხო და იქ ჩვენ თვალ წინ გაიზარდა, მაგრამ მშვენივრად იცოდა თუ ვინ ვიყავი მე. ჯერ ერთი და რომ ჩემი ასაკისთვის უნდა ეცა უნდა პატივი რომ მე ვინ ვიყავი ძალიან ვითომ და არ მიცნო. რატომ ასეთი უღირსი რატო გავხდი რომ ბელქანია მაიმუნივით გამხარდა ხო და ერთი სიტყვა მაინც არ მხვდებოდა ქალბატონო შენი ჭირი მე ბოდიშს გიხდით რაღაც იქნება. მე ვუთხარი ავიღე ეს ქაღალდი მას ცხვირ პირში მოგარტყამ მეთქი მე ვუთხარი. თქვენ ნაციონალებო თქვენ ყველა ნაციონალები ზიხართ მეთქი. არც ერთი არაა ესენი ოცნების ხალხი ყველა ნაციონალებია მე ამას ყველგან ვიტყვი მე ამის არ მიშინია.